Hey, მოგესალმებით, მეგობრო, ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ. შეიძლება არ ჩაიცა, აქ ცოტა ასე FPS-ში ბაგები, ლაგები იყოს, ჭედავდა სამით მაგათა ვიყო. Hey, მოგესალმებით, მეგობრო, ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ. CS:GO Hide and Seek, დათესთან ერთად ვერაფერს ვერ ხედავ. როცასთან. ეს არის დათა, მოდი, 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 მოდი. მე ვარ თუ არა, მოვიდე, ბიჭო, დანა, და შეარასწორო. დავედი, ანუ ნათამაშები არ მაქვს ამ რუკაზე. დათა, შენ გაქვს ნათამაშები ამ რუკაზე? მე არა. არა? საერთოდ ყველა რუკაზე მაქვს ნათამაში. კაი, ჩემი დედასფიცა ვარ. მოყვები. სადმე არის დასავ. მე გულება ადგილი საერთოდ არ ვიცი რა. და ადრესი მოწერია. იქა ცოტა. უბრალოდ ფერასა და შოკოლადო. მოცა აკეხა. ჩორნი მატრიბაა. და დამინახავს ნიტახა ხო? რაო, ისე გამოიყურები თითქოს ვერ შეიძლება. ისე გამოიყურები არ შეგჭა. არა, იცი როგორ რამეა, რომ კაცი ჭამეს არ გავხარე. არც არ კაცი არც ხარ. კაი, კაცო. მინიშნება დაიდოს. დანა. საბა. სათხარ. ვაიცა, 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 ხა ვერ დამინა, ხე? ვერა, დანა გაუსვი. ეე, სათხარ. მას შანსი რა. დამინა ხე? ადერი ხანი ხედავდი ბანძო. ოპა, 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 ეს კაი. მოდი, აბა მიყო. სათხარ. პიროზე ხარ? ესე გეტყვი, რომ კრიშა მიყვარს ძალიან ლამაზი კრიშები ახლა. კრიჭა? აუში ხარ, ხმა გავიგე. ხო, აუში ვარ. არ ხარ. მარე კრიშის ფერი მიყვარს. კრიშას არის და კრიშა შეხვდა. კრიშ ფოტოში სახურავი ქვია, ქართული რო არ ვიცით არც. ჰელო, გაუვარჯოს. კაი გეცი. ვახ, აუ ნეტა ხა ტელეპორტი იყო სამი, მოიცა. აქ აქ ერთი. და მე ხა, ამან უკვე მესამე ჯერ გამატარა, ამას აღარ გამატარებს, აუ იცან მესამე სამი. არა. სადმე არ არის გასასვლელი? გამოდი, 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 გამოდი. აუ, მოცილი. აუ, არა. სადა ვარ? რა, აქ როგორ მოვიდი? აუ, ესე აქ მოვიდა. გამატარე, წავით. არა. აა, ფულ დემეჯი. არა, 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 15 HP. ეხა ეს, ეხა. ხო? ხო, ხო, აქვს ხო. მოდი ეს გუნდი თუ მოხდა. აუ, დამაბრმავა. ვა, ვა, მანქანები, ჟიგული, არ ჟიგული არის. ერთიც, ერთიც დაიმალე. და მე რომ ეს დაიმალები ორი. მეგობრებო, ჩვენი სპონსორია კოკა-კოლა. სათხარ. სად ვარ? დანა გაუსვე. აჰა. ვა, გული ჩემი. რა გავაზრე? დაგინა. კარჩი, ანუ კარიცა, კარისაც გაქვს დატოვებული მოთახიდან არის შემოსასვლელი, იმენა ვიცი. შენახა მასტერი ხარ იმენს. პარკურ, პარკურ, CS:GO Hide and Seek პარკურ იმენა. ხოლო CS:GO-ს მასტერიც არის ჩემ ეს. აო, ბოლო. ეი, აქ როგორ მოხვედი? იდი, იდი, იდი. მოიცადე. აქ რა მომეწონა? არა. არა, დამინახა წეგან არა და ცოტა ადრე მექნა. მოიცა. უეჭოს სურათში უნდა იყოს. Yes. სათხარ. ეს თუ რაიმე ზადა მაქვს რა, ხო ხდებით ხო? მეორეზე ხარ? მეორე რა არის კაცო? მეორე სართული. სართული? სართული ვაფშე რა არის? უდობს ტუაში მძინავს ყოველ დღე. აა, კაი. ო, ძალიან ბევრი გაუხსნი გონი. ეს ხოლმე შემოვედი ღმერთს ფიცა ვარ. ტელეპორტი ვქენდა.
აქ რაღაც ხო იყო წერაცად იყო აი აქ. უკვე შემოვდიო. აი ხა აქ თუ შევახტები რაღაც იზოს ეგ რა. ვიცოდი რა აიმე. სათხა? ძალიან სამკუთხედი სავით გამოიყურება და რა ვიცი სანაოა. I'm at the feet, I really don't need it. You can keep it. Hey, got it. Made it a meepo, we can't shut the whole week out. To work, it was out. Chandra was just a point here. I can't do that. Minish neighbor. Modima get ramps of Zagina his out. Rockhenny? Zagina his out. Eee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 e
ოპა. შემთხვევით დავახტე, ამას მართლა გეონები გადახტომამდოდა რა. შე ბანძო შენ. ბანძი თავი გაბები ჯო. მიდი აბა მიპო. ხედავ? კი, საჩავედი. ოჩ ეხა მხედავ? კი. აა მე მეგონა კედლები იყო და ვერა მოხ, მოდი აბა, მოდი, მოდი. აჰა, მიდი გამარტყი, მოდი. ეგ ვიცოდი, ბნუბო. იცო. არა, არა, 15 HP არ გამატარეთ. დაწილე. აა, არ ვერ გავა. ოპა. არა. ეგეც ვიცოდი. ხშა ყველაფერი იცი, თუ წეგანი სწორად. ოპა, ხოდი. აუ, არა, შეჩიჩი. ნუ გიხარ ერთ და იგივე ადგილზე დადი. აბა ზარა გავაკეთო ხა, სხვა მეტი არ ვიცი და. 1 აბა მანქანა. 2 3. ოი ბედა. 1 2 3. რა გიხარ? 1 2 3. გადაყი. გადაყი. მოდია. აბა. აუ ვარა. ახლა წახვედი. რა მითხარი გიჭედა და იმაზე smoke-ზე? ვა, შერა. რაიმე, არა, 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 არა. დამა smoke სადა ვარ? ვერ გამოვიდა. გამოვიდა. რა? მოვედი. მო smoke-ში ახო გიჭედა და ვეღარ გავუდი ახლა რატომ ასე მაქვს smoke-ებს? ოპა, არა. ვიგრძ არ მიჭედავს. კარები დაკეტეო, ინიზახ და. დაგეკარგე მე მგონი. როგორ ა არა ხმები კი მესმის ამ ბერ გაგიმარჯოს გაგიმა ვერგა ხა მოჭოლა გახვიდოდი სახშოდი რანა მეორე სართულზეო ტელეპორტიდან ტელეპორტში და ტელეპორტიდან იქი ტელეპორტში მეორე სართულზეო მიყავი კაცო მე რა ჩემს არ აგიდა მოგატყუე შემართლა რა ხედი. ტელეფონო. აა მოიცა. ე. ბარო. გადი ბიჭო აქ როგორ ვიჭედები ყო. ვერ მოდი ახ სოდაგე. არა. ხმები მესმის დებილია. დებილია. რა ცოტა. არა. და გამოიღე მალე. არა, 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 გაიქეთ. აუ, ბოტი ვარ ბიჭო რა. აა, ბოტი, ბოტი, ბოტი. გამიქცა. გაროკ. სადა? სადა? ხამე ამას გესწრი. 2 days later. ახე მომატყო. გაწახვედი. ბარა. ე გარნი როგორც იქნა მოუკალი რა, ანუ რა. ხან ახეთ. არისო საბა, საბა. გამოდივარ ფოტოშოპს. ტელევიზორს მიახტი საბა? ტელევიზორი? აი ბიჭი. მიმოხტე?
კი, მაგრამ მე მადარო. ეს ეკრანს არ დაამსხრევ? არა. აი, და შეხტი. ო. ოპა. არა. აი, კარები. გამუღამებული აქვს ტიპს. აუ, არა, რატო დავაჭე? მეთქი გადავხდე პარკური მინდა და გამოსულა. მოდი აქ. ბარო. სადა? სადიყო ვი? აუ, კარების უკანია. მოხამებზე. ო, არი 20 იქნები? გაიქცა უჯერ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი. სადა? აა, აგი. კალეკეცი. მოდი აქ. მოარ წავდა. გამარტვისავით. ოპა, ოპა, მოდი, მოდი აქ. არ დავრნობდი? კარებში გავიჭედი, გამომატარე რა. ახლა გავიჭედი. ახტი, თადა ისე, ვაიმე გამოვიდა. ოღონდ შემი. დადინახე ხა მე წყალის ხმა. არ მომკლა, არ მომკლა, არა, არა, არ მომკლა. კაი, მოდი გაგიშვებ თუ ერთ ერთ ჩანს მოგ. მოდი აქ. მოდი აქ. აა, ტელევიზორი ხო. მერე აქ უჭლი, აი აქ მერე. და მაინც შე დავკარგე ხახო. წავო ძმა. არა, არა, გავიცილე ერთი. გიყურე მაგიდან. არ გავალარსად. გამოდი ხა. არა. შეგორი ამით მომატ. არა, დამაბრმავ. სადა ვარ? დამაბრმავდი. ოპა. ეგარი, ეგარი. შაურმა, რაკ ტაკ ტაკ ტაუმა. ოპა, მოჩა, ეს კაია. კარტული კლადი, კენტი მაფები. ოპა. თუ გეტყვი არას, მოდი შე. სათხარ. პირო სართულზე ხარ? ხო. იმ კარებში შევი, იმ კარებში საწავი. ნახე იმ კარებს, ნახე რა შვები. თანაირად. არა. და? ვერა მოვდიო. არა, აქ რატო გამაჩინა? ასე დახვედი მან. მან როგორ ავედი? ვერა მოხედი? არა, მე მგონა მოდიოდი. და მე ხახა, და მე ხა. შენ დაგინახე პროსტა და მაგიტო დავაჭი ახლოს. არა ბიჭო, დანა გაუსვი და მაგიტო დამინახე ჩემი მეზით. არა, ფეხები გიჩანდა სვიდოდ. ეს მაღლა? კი. ეს ეს ის გავიჭედე ხო, გავიჭედე. მოდი აქ მომკალი ან მომკლავ, მე მომკლავ. მოიჩე, მოიჩე, სადა ხარ? ჩემს როკაკა. მოდი, ჩამოდი, ჩამოდი, ჩამოდი. მოდი, რაღაცა მოგ. მოდი, ჩამოდი, რაღაცა უნდა მოგწე. აი, კაი ისა მაგ. ნახე, ნახე ამიჭიროს. ნახე, ნახე ამიჭიროს. ნახე, ნახე, ნახე. მოდი, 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 მოდი. არა, მოდი, მოდი, აქ მოდი, ნახე, ხელში ამიჭე. ერთი წამი დათა, მოდი, მოდი, ნახე. მოდი, გაჩე, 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 გაჩე. რა გინდოდა? ესე იგი, ხა ნახე. მე მინდა. ბიჭო, ისე ასე ვიცი, ვარ ბაიცა. შეხო ხა კივილის ფორმა. ხო. და ჩემი კროშეირი, შენ პირში როა სხვანაირად. მოკლედ მეგობრებო, ეხა მოდი ერთი. სად მიდიხარ ბიჭო, ხო უნდა თქვა ჯერ გაგიშვი თუ არ გიშვი. მოდი. აი ხაჯი ეს უკვე ხაჯი საწახვე. აი ბიჭო. აუ. აი რიგა. ფერფეცი რა და. სადა ხარ, სადა ხარ?
საწახვე. ვა, გახვიდა. გეოდე. ხა ანიქი გახვალ ანაქით. არ დავჩები აქ. დებილო. არა, გამოვიდა. მოდი აქ. არა, კაი. არა, ბიჭო. ბიჭო. ანუ რა დროს აქ ეს ტელეპორტებია, როიცი ეცემს არ უნდა წავალო. ხო ბოლო და გადაწყვეტი რაუნდია რა ეს იგი რა. მოდი. გრინეიდებით მომოკლა არ მაინტერესებს იმით. არა, არა. რამდენი იჭირა? არა. არა, ჩემი თავი მასკენი. ვარო, შენს უკაცმა. მან აუ გავიჭი ხოცა. მოვედი ვაფშე. აუ ვარა. თავზე დავაჯიქით რაღაცა. მოდი. სათაფა. რა? იქა იქა. არა, არა, აკეთე. გაჭედიდი. აუ არა და უყურებდი ერთსა და არ მოუკალი. მოდი. სათაფა, სო ამას ახლა გიპოვე და დაგიჭირე, ხო? შენ აღარ გადამრჩები და მოკალი. მოკლე გორებო, დღეისათვის ის არის. ეხა დაასმუსოთ კიდე ბოლოჯი რაღაცას თუ არა? კაი, დავისხავ. კოკაკოლა დალიე. მოკლედ მეგობრებო, დაგემშვენებით დღეს და subscribe-ით და like-ით მოგეწონათ და შემდეგში შესაძლებელია რომ ერთ 5 კაცი, 6 კაცი გადავიღოთ ეს ჩვენი hide and seek-ები, იმიტომ რომ 2 კაცი სახალისოა, მაგრამ 6 კაცი უფრო სახალისო იქნება დამჯერეთ და რა თქმა უნდა უფრო დიდ რუკაზე და ახალ რუკებზე. ასე რომ კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში. ჩაუ ჩაუ. კი, მეც მიყვარხართ, აბა ჰეი. კარგად, კარგად, კარგად იყავი, ხო, კარგად.